უემბლი. ევრო 2020-ის მეორე ნახევარფინალი. დანიური მოკლე ზღაპარი, რომელიც ამ ევროზე იწერება ინგლისური გრძელი პოემის წინააღმდეგ, რომელიც 1966 წლის შემდეგ იწერება და იწერება. გამარჯობა. შესანიშნავად გამოიყურება ინგლისი მიმდინარე ევროზე. ჯერ არც ერთი გოლი არ გაუშვიათ. დანიასაც თუ მოუგეს და გავიდნენ ფინალში, ძნელი წარმოსადგენი არ იქნება, რა მოხდება ინგლისის ქუჩებში და ბარებში. იმდენი ალკოჰოლი დაილევა, რომ შეიძლება მფრალები ევროკავშირშიც დაბრუნდნენ. მოგესალმებით ბიერტაიმიდან. 1992 წელს, როდესაც დანიის ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატი მოიგო, გუნდის მეკარე იყო პეტერ შმეიხელი. ახლა კი მეკარე პეტერის შვილი კასპერ შმეიხელია. ხო და თუ დანიის ნაკრებმა გაიმეორა ის სასწაული, გავიდა ფინალში და ისევ მოიგო ევროპის ჩემპიონატი, დანიაში ერთ ოჯახს უფრო მეტი სანაკრებო ტიტული ექნება, ვიდრე მთელს ბრიტანეთს. დანიის ნაკრების ერთ-ერთი იმედი ამ თამაშში იქნება ბარსელონას შემტევი მარტინ ბრეიტვეიტი, რომელიც მართლაც რომ უნიკალური ფეხბურთელია. დაფიქრდით, კაცი ლეო მესისთან ერთად ვერ გავიდა ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში და აგერ დოლბერგთან ერთად არის ევროპის ჩემპიონატის ნახევარფინალში გასული. რა უნდა ვიცოდეთ ამ გუნდების შესახებ? ინგლისი და დანია ერთმანეთს ოფიციალურად 10 ჯერ შეხვდნენ. ინგლისმა მოიგო 5 ჯერ, ხოლო დანიამ მოიგო 2 ჯერ. ევროზე ინგლისელები 13 ჯერ მოხვდნენ თამაშგარეში, ხოლო დანიელები 3 ჯერ. მიმდინარე ჩემპიონატზე ინგლისელებმა 18 ჯერ ჩააწოდეს კუთხური, ხოლო დანია 54 ჯერ დაჯარიმდა. ამ ჩემპიონატზე ინგლისს არც ერთი გოლი არ აქვს გაშვებული და დანიელებმა შეძლეს და 11 გოლი გაიტანეს. ფინალამდე ერთი ნაბიჯია დარჩენილი და გუნდები განსაკუთრებულად ემზადებიან. ნახოთ ვიდეო. კაპიტანო, მარტინ ბრაითვაიტი გესტუმრათ. კარგი, დაგტოვეთ. ფეხბურთის სახლში ბრუნდება მარტინ. ოხ, ეს ინგლისური იუმორი, ჰარი. მგონი, სასაცილო არაფერი მითქვამს. ხო, მაგიტომაც თქვი ინგლისური იუმორი მეთქი. კარგი, იცინე და სატრანსფერო ფანჯრის ბოლოს მე გავიცინებ. თქვენ მართლა ხომ არ გაქვთ რამის იმედი? რუსეთი ხომ არ გგონი ვართ? ჩვენ არა. და შოტლანდიელებს კი. ოხ, ეს დანიური იუმორი. მოკლედ, ჩემი წინადადება ასეთია. თუ არ გაგვიძალიანდებით, დიდი ანგარიშით არ მოგიგებთ. ეს რა მითხარი, კაცო? გული გამისკდა. ანუ დიდი ანგარიშით მომუქრები ადამიანს, რომელსაც ბაიერნთან 2-8 მაქვს გადატანილი? ხო. კაი, ჩემო ძმაო. რელიზის ავტორია ბეთბარი. კარგად დაფიქრდი. წინ დიდი საფრთხე გელოდებათ. თქვენი არ გვეშინია. ჩვენზე არ ცომობ. იტალიას გულისხმობ. ხო, ეგ კი. მოკლედ, ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ და ვეცდებით 1992 წელი გავიმეოროთ. კარგი, მაშინ ჩვენც ბოლომდე ვიბრძოლებთ და ვეცდებით არც ერთი წელი არ გავიმეოროთ. ლიდერბეთზე აქცია გრინბეთი გრძელდება, რომელიც სამმაგი მოგების შანსს გაძლევთ. ანუ ყოველი ბილეთის დადებისთანავე თქვენ დაგერიცხებათ 500%-მდე ფრისპინი, წაგების შემთხვევაში დაგერიცხებათ 500%-მდე ფრიბეთი, ხოლო მოგების შემთხვევაში დამატებით სხვა საჩუქარი. წესები მარტივია, შეგიძლიათ ლიდერბეთი საიტზე ნახოთ. ახლა კი პროგნოზი. ჩემი პროგნოზია ორივე გაიტანს. გასაგებია, რომ ინგლისის ნაკრები ძალიან მაგარ ფორმაშია და ამ ევროზე საერთოდ არ აქვს გოლი გაშვებული, მაგრამ დანიის ნაკრები, რომელიც ინგლისთან, ესპანეთთან და იტალიასთან ერთად არის ნახევარფინალში და დამსახურებულად, ფიქრობ ძალიან კარგი და მებრძოლი გუნდია და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ინგლისის ნაკრებს მინიმუმ ერთი გოლი გაუტანოს. ანუ ჩემი პროგნოზია ორივე გაიტანს. ჩემი პროგნოზია ინგლისის ნაკრები მოიგებს მატჩს. იმის მიუხედავად, რომ დანიელებმა შეძლეს, მოახდინეს სასწაული და მოვიდნენ ნახევარფინალამდე, არ ამგონია, რომ მათ ეყოთ ძალა კიდევ ერთი სასწაულისთვის, საკმაოდ
ძლიერი ინგლისის ნაკრების წინააღმდეგ თანაც უემბლიზე. ამიტომაც ინგლისის ნაკრების მოგება, მეგობრებო. ჩემი პროგნოზია ინგლისი გაიტანს 1-0-ზე მეტ გოლს. დანიელები გადაღლილები არიან, ეს ჩეხეთთან მატჩიც გამოჩნდა, ალბათ ეს იმის ბალიო რომ მათ გრძელის კამი არ აქვს. რაც შეეხება ინგლისელებს, ინგლისელები ძალიან კარგად გამოიყურებიან შეტევაში, თან მათ შური ერთ საძიებელი დანიაზე, რადგანაც დანიამ ძალიან ცოტა ხნის წინ ინგლისს უემბლიზე გასვლით მატჩი მოუგო. ამიტომ ფიქრობ რომ ინგლისელებმა 1-0-ზე მეტი გოლი უნდა გაუტანონ.